საქართველო სმართლმადი დებელ სამოციკულო ეკლესიასა და კულტურისა და ძეგლთაცვის სამინისტრო შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ და უწყების ხელმძღვანელმა გურამ ოდიშარიამ მოაწერეს. ხელშეკრულება ეკლესიის მფლობელობაში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვასა და მოულა პატრონობას ითვალისწინებს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, 2002 წლის 14 ოქტომბერს დადებული კონკორდატის შემდეგ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის კულტურული მემკვიდრეობის სფეროში მარეგულირებელი დოკუმენტი პირველად გაფორმდა. პროექტი ევროკავშირის საჯარო სამსახურების დაძმობილების პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. ხელმოწერის ცერემონიალს წმინდა სინოდის წევრები, სხვა სასულიერო პირები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ამ მემორანდუმის ფარგლებში გათვალისწინებული ერთობლივი საბჭო, რომელიც ითვალისწინებს, რომელიც გეგმავს სამომავლოდ ერთობლივად პროექტების შეჯერებას, შეთანხმებას, გზებისაგან მიმართულებების დასახვას და ორივე მხარე ვალდებულებად იღებს ხაზგასმით, რომ ერთმანეთის კოორდინაციის გარეშე არცერთ მხარემ არ დაიწყოს სამუშაოები ძეგლზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც გასულ წლებში ხელი შეშლა მეტწილად მოდიოდა არაკოორდინირებული ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი ორი საბჭოს გადაწყვეტილებების არათავსებადობა. ვიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი თანდათანობით დაიძლევა და ერთობლივად მოხდება იმ სასურველი შედეგის დადებას, რაც ითვალისწინებს კულტურულ მემკვიდრეობაზე სახელმწიფოსა და ეკლესიის ზრუნვას თანაბარი ვალდებულება პასუხისმგებლობებით. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის წევრებიდან ჩვენ ძირითადი პარტნიორები იქნებიან იტალიის კულტურული მემკვიდრეობის, კულტურული საქმიანობის და ტურიზმის სამინისტრო და ასევე დანიის კულტურის სააგენტო. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ აწი ჩვენს დედა ეკლესიასთან ერთად უფრო მჭიდროდ ვითანამშრომლებთ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის შენახვის და მისი გაფრთხილების საქმეში, რომ ისინი სრულფასოვნად გადავცეთ მომავალ თაობებს. ჩვენ შევძელით და შევადგინეთ იტალიელი პარტნიორების და ტიუნინგის პროგრამის ფარგლებში ამ მემორანდუმის ტექსტის მომზადება, რაც გულისხმობს უფრო დეტალურად თანამშრომლობას, ერთობლივი საბჭოს ჩამოყალიბებას, ერთობლივად ზრუნვას მთელ კულტურულ მემკვიდრეობაზე, გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მონიტორინგის პროცესში, სამუშაოების დაგეგმვის პროცესში. და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი წინ კულტურული მემკვიდრეობის მოვლა პატრონობის თვალსაზრისით. ეს მემორანდუმი ითვალისწინებს მხარეების თანამშრომლობას ისეთ საკითხში, რომლებიც საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იტალიის როლი ამ ხელშეკრულებაში იყო ის, რომ ჩვენ სახელმწიფოსა და ეკლესიას გავუზიარეთ ის გამოცდილება, რომელიც კულტურულ სფეროში გაგვაჩნია. ევროკავშირი ამ მემორანდუმს ხელს უწყობს და ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო პროექტები განხორციელდება. მინდა აღვნიშნო იტალიის როლი ამ ხელშეკრულებაში. მათ შეუძლიათ ქართულ მხარეს კარგი მაგალითი მისცენ.